ეთერშია ხაზის რადიო. მოისმინეთ ამბები წარსულიდან. FM 94.7. ყურადღება. ლაპარაკობს თბილისი. დღეს 1933 წლის 29 აპრილია. გადმოიცემა უკანასკნელი ცნობები. საქართველოს ცენტრალურ აღმასრულებელ კომიტეტში ამხანაგ ფილიპე მახარაძის თაოსნობით შედგა სპეციალური საუწყებათა შორისო თათბირი ბავშვთა უპატრონობასთან ბრძოლის და უპატრონოთა მოვლად პატრონობის საკითხებზე. თათბირმა მოისმინა ცენტრალურ აღმასრულებელ კომიტეტთან არსებულ უპატრონო ბავშვთა კომიტეტის ხელმძღვანელის ამხანაგ შულგინის მოხსენება, რომლის გარშემო გამართულ აზრთა გაცვლა გამოცვლაში მონაწილეობა მიიღეს ჯანმრთელობის სახელმწიფო კომიტეტისა და სხვა ორგანიზაციების წევრებმა. ბავშვთა უპატრონობასთან საბრძოლველი ღონისძიებებისა და ამ საკითხზე ცენტრალური აღმასრულებელი კომიტეტის დადგენილების შესამუშავებლად გამოიყო კომისია ამხანაგების შულგინის, ხუმარიანის, ზელენცოვის და შარაშენიძის შემადგენლობით. კომისიას წინადადება აქვს მიცემული 3 დღეში დაამთავროს მუშაობა. ტრიბულის მემაღაროების სოცშეჯიბრში იწვევენ ჭიათურის მუშებს საკავშირო სახკომსაბჭოს და საკავშირო კომუნისტური პარტიის ბოლშევიკთა ცეკას 8 აპრილის დადგენილების უკეთ გადარებისთვის. ტრიბულის ლენინის და სტალინის სახელობის უბნებში ფართოდ დამუშავდა საკავშირო სახკომსაბჭოს და საკავშირო კომუნისტური პარტიის ბოლშევიკთა ცეკას დადგენილება დონბასის შესახებ. ტრიბულის მუშები ერთხმად იწონებენ პარტიისა და მთავრობის დადგენილებას და პირობას დებენ, რომ ამ დადგენილების საფუძველზე გარდაქმნიან მუშაობას და მთლიანად შეასრულებენ სამუშაო დავალებას. ეგვიპტური ჯიშის ბამბას მრავალი უპირატესობა აქვს ამერიკული ჯიშის ბამბასთან შედარებით. ეგვიპტური ჯიშის ბამბა იძლევა გრძელ, ნაზ და მაგარ ბოჭკოს, რომელსაც მაღალი ღირებულება და მაღალი მოსავლიანობა ახასიათებს. წელს ჩვენში ეგვიპტური ჯიშის ბამბა პირველად ითესება 15 ჰექტარზე ბორჩალოს, სიღნაღისა და ყარაიას რაიონებში მასიური სამეურნეო ცდის სახით. ზემოხსენებული რაიონების ორგანოების ვალია მიაქციონ განსაკუთრებული ყურადღება ეგვიპტური ბამბის საცდელი თესვის ჩატარებას და უზრუნველყონ მისი წესიერი მოვლა. 27 აპრილს საღამოს 6 საათსა და 30 წუთზე ადგილობრივი დროით თბილისში ჩამოსვენებული იქნა ურნა კოტე მარჯანიშვილის ფერფლით. ურნას სადგურზე შეხვდნენ კოტე მარჯანიშვილის ხსოვნის კომიტეტისა და სხვა ორგანიზაციების წარმომადგენლები. 28 აპრილს საღამოს 5:15 საათზე მეორე სახელმწიფო თეატრში შედგა კოტე მარჯანიშვილის სამოქალაქო ბანაშვილი. კოტე მარჯანიშვილის ნეშტის დაკრძალვა მოხდება დღეს 29 აპრილს ნაშვადღევის 4 საათზე ოპერის ბაღში, ვანო სარაჯიშვილის ნეშტის გვერდით. გადმოიცემოდა 1933 წლის 29 აპრილის უკანასკნელი ცნობები.